Tu da etsemi, is samodgomashi arda gekhmareba. Tu shetsdebi, is sakhalkhot daktsinebs. Is neroebze tamashis virtuozia da kozhrebze dabijebis didostati. Is sheiaraghebulia mikrofonit da tsalien sashishia. Jokeri, David Liklikadzis saavtoro gadatsema. Usmine qoveldghe, shabat kviris garda, tsveli khalakis etershi. Jokeri, sasatsiloa. Კიდევ ერთი ცოლი მოკლეს. Ამჯერად პოლონეთში ემიგრაციაში მყოფი ქალი მოკლა კაცმა. ეს ქალი რამდენიმე კვირა ატყობინებდა იქაურ პოლიციასა და აქაურ NGO-ებს. ქმარი მემუქრებაო. ახლა გავიგეთ, რომ კიდევ ერთი ადამიანი მოუკლავთ, ცოლი მოუკლავს ქმარს, რომელიც ვერ დაიცვა ორმა სახელმწიფომ. Ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიკლიკაძე ვარ. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 79. გამარჯობა. Ცნობილმა უფლებადამცველმა და ქალთა მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა საქართველოში ბაია პატარაიამ დაპოსტა მეტად მნიშვნელოვანი ამბავი და დასვა კითხვები, რომლებზეც პასუხები არ არის. ვინ ეტყვის კაცს, რომ მოძულებული ცოლი კი არ უნდა მოკლას, არამედ უნდა გაშორდეს? ვინ ეტყვის ქალს, რომ სანამ ეკონომიურად დამოუკიდებელი არ გახდება, არც კი იფიქროს ქორწინებაზე? ვინ ეტყვის გოგოებს და ბიჭებს, რომ ტოლვა და აღტაცება სიყვარული არ არის და რომ სიყვარული არ კმარა ცოლქრობისათვის, რომ მეგობრობა და პატივისცემა არანაკლებ მნიშვნელოვანია ცოლქრობაში? ვინ ეტყვის მშობლებს, რომ ტოქსიკური ქორწინება და მუდმივი ჩხუბი ბევრად უფრო აზიანებს მათ შვილებს, ვიდრე განქორწინება და ცალ-ცალკე ცხოვრება? ვინ ეტყვის ხალხს, რომ ცოლი არ არის ვალდებული ემორჩილებოდეს ქმარს და რომ ცოლი ქმრის საკუთრება არ არის, რომ ქმარი არ არის ცოლის ბატონი და უფროსი? ვინ გაიაზრებს, რომ 17 მაისი ძალადობის დღეა, რომელსაც ოჯახის სიწმიდესთან არანაირი კავშირი არ აქვს? ჩვენ უნდა ვუთხრათ ჩვენ შვილებს. მასწავლებლებმა უნდა ვუთხრათ თავიანთ მოსწავლეებს. მღვდელმა უნდა ვუთხრას მრევლს, სანამ ჩვენ შვილებს არ ვეთყვით ნუერები დიდების საქმეში, გადი აქედანაც სრულფასოვან პიროვნებად არ აღვიქვამთ, სანამ მასწავლებელი აღარ დააშხივლებს ბავშვებს, უფროს უმცროსი იცოდე, შეუზრდელო, სანამ მღვდელი იქეთ არ წააქეზებს ძალადობას და ქალს ქმრის უპირობო მორჩილებაზე აღარ უქადაგებს, მანამდე მენტალურად ყოველთვის ვიქნებით მორჩილების როლში. მახინჯი ტრადიციების, გაუგებარი ღირებულებების, საკუთარი თავის უპატივცემულობის, მორჩილების როლში. Მე განსაკუთრებით მეზიზღება, როცა ქალი ამბობს: ამდენი ვიშრომე, ამდენი ვიწვალი, ამდენი შევქმენი, მაქვს კარგი სამსახური, კარგი ავტომანქანა, კარგი მეგობრები, კარგი წარსული, მაქვს ფული, შთამბეჭდავი ანგარიშები ბანკში, დავიღალე ერთი ისეთი კაცი უნდა გამოჩდეს, რომ მიხედო სამ ყველაფერს და მშვიდად ვიცხოვრო. სუნთქვით არიღლებით ნეტავ. რითი უნდა დაიღალო საკუთარი ცხოვრებით? კაც როგორ უნდა ჩაუგდო გადაწყვეტილებები ხელში, მით უფრო თუ ყველაფერი გაქვს საკუთარ ცხოვრებაზე არ მესმის და ეს როგორ უნდა გავიგოთ, რომ ეს ბედნიერება ვერაფრით ვერ წარმომიდგენია? ზუსტად ეს ჩამპალი მენტალიტეტი ასაზრდოებს ამ ყველაფერს, ძალადობასა და აგრესიას, რომ მამაკაცების სიმბოლოთ აღიქვამს საზოგადოება და ყველანაირად ახალისებს კონტროლის და ეჭვიანობის გარეშე, რომ ვერ წარმოუდგენიათ ურთიერთობები. ამ მარაზმული ღირებულებებით იზრდება ყველა ქალკაციანად და ამ პრიმიტიული საზოგადოებისგან რამ მოლოდინები უნდა ქონდეს ამდენმა ძალადობამ და სისხმაც, რომ ვერაფერი გვასწავლა? ეგაა ყველაზე სამწუხარო. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შეხვდებით ერთმანეთს ყოველდღე შაბათ კვირის გარდა. Tu da etsemi, is samodgomashi arda gekhmareba. Tu shetsdebi, is sakhalkhot daktsinebs. Is neroebze tamashis virtuozia da kozhrebze dabijebis didostati. Is sheiaraghebulia mikrofonit da tsalien sashishia. Jokeri, David Liklikadzis saavtoro gadatsema. Usmine qoveldghe, shabat kviris garda, tsveli khalakis etershi. Jokeri, sasatsiloa.